ნიკოლოზ ბარათაშვილის მემორიალური სახლ მუზეუმის სარემონტო საექსპოზიციო სამუშაოების დაწყებასთან დაკავშირებით დროებით დახურულია შემოდგომიდან კი ნიკოლოზ ბარათაშვილის სახლ მუზეუმი მრავალი სიახლე წარსდგება სტუმრებისა და დამთვალიერებელთა წინაშე დაგეგმილია თანამედროვე მუზეოგრაფიის პრინციპებითა და ანიმაციური სიახლეებით დატვირთული საგანმანათლებლო პროგრამებზე ორიენტირებული საინტერესო კონცეფციის მუზეუმის გახსნა რომელსაც აუცილებლად დავათვალიერებთ ინიციატივა თბილისის მუზეუმების გაერთიანებას ეკუთვნის დეტალებით ნინი ლონგურაშვილს მოუსმინეთ ზოგოდ ჩემი მერანი უკან მომჩქავს თვალბედით შავი ყორანი გასწი მერანო შენს ჩენებს არ აქვს ამ ზვარი დაიახს მე ფიქრი ჩემი შავატომო ნიკოლოზ ბარათაშვილის მემორიალური სახლ მუზეუმი უკვე თავისი დაარსებიდან 50 წელს ითვლის მუზეუმი დაარსდა 1982 წელს და მას შემდეგ ფუნქციონირებს ცნობილი არის გადმოცემების მიხედვით რომ ნიკოლოზ ბარათაშვილის ოჯახი 1951 წლიდან გადმოვიდა აღნიშნულ შენობაში საცხოვრებლად. მანამდე მერიტონ ბარათაშვილის ოჯახი, ასე თქვა მისი სახლობა, თბილისის სხვადასხვა უბანში ცხოვრობდა, მაგრამ წერილიდან, რომელსაც ტატოს წერს თავის ბიძას გრიგოლ ორბელიანს, ვიგებთ, რომ 1951 წლიდან ისინი უკვე ამ სახლში არიან, წერს, რომ ახალ სახლებში გადავედით ანჩისხატის უბანშიო. მოგახსენებათ, სწორედ ეს არის ძველი თბილისის ის უბანი, ანჩისხატის უბანი, სადაც ქართველი წარჩინებულები, დიდგვაროვნები და თავადები ცხოვრობდნენ და მათი ოჯახიც სწორედ აქ იყო. სამწუხაროდ გარკვეული გარემოებების გამო შთამომავლობას არ შემორჩა უშუალოდ ნიკოლოზ ბარათაშვილის დროინდელი ნივთები, ის ავთენტური მასალა არ არის შემორჩენილი და ამიტომ მის მუზეუმში დაცული არის ის ნივთები, ის ტიპოლოგიური ნივთები, რომლებიც ასახავს მე-19 საუკუნის ყოფა ცხოვრებას. და სწორედ ამ ფორმით არის ის წარმოდგენილი. არის ვარაუდი, რომ თავისი ცხოვრების ბოლო წლები ნიკოლოზ ბარათაშვილმა სწორედ ამ შენობაში გაატარა. 2 აგვისტოდან მუზეუმის, ახ მუზეუმის არემონტო სამუშაოებთან დაკავშირებით გახლავთ დახურული. პროექტის მიზანი, რომელიც ამ მუზეუმში ტარდება, გახლავთ ის, რომ კულტურული ინდუსტრიის სხვადასხვა მეთოდებით კიდევ უფრო ხელმისაწვდომი და მიმზიდველი გავხადოთ ჩვენ ამ შემთხვევაში ნიკოლოზ ბარათაშვილის სახელი და მისი შემოქმედება, მე გულისხმობ ანიმაციურ მეთოდს. ასე რომ ეს ახალი სივრცე იქნება გამორჩეული თანამედროვე ტექნიკით, თანამედროვე სტანდარტებით და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ დამთვალიერებელი სავარაუდოდ ოქტომბრის ბოლოს ამას თვითონ ნახავს, თვითონ აღიარებს და კიდევ უფრო ადვილად შეძლებს აღიქვას ბარათაშვილისეული ეპოქის კონტექსტი. ნახშევანში ეს ისტორია უფრო განთქმულია.